საქართველოში როგორ ერქვას პოეტი, ალბათ ბედნიერი ხარ უკვე ამით. იმიტომ რომ ისეთ პოეტებთან შორის ირიცხებოდა როგორც იყო. თუნდაც მე-20 საუკუნის გალაქტიონი და ადრეც. ესე იგი ბედნიერი ხარ. ბადოსათანი ბედნიერი ადამიანი იყო აი მხრივ, რომ იყო პოეტი, საქართველოში პოეტი. ჩემთვის ბავშვობის სიყვარულია უზარმაზარი, ვინც მასწავლა პატრიოტიზმი, ვინც მასწავლა აი ქართული ენის სიყვარული, სადა, ძალიან გასაგები. ვინც მასწავლა, ეს იყო ჩემთვის მასწავლებელი რა, ალბათ დიდი ყველაფრის.